მოგესალმებით, მეგობრებო. ჩვენ გახლავართ board game-ების კლუბი სამასეთ ქუთაისი და ვაგრძელებთ მცირე მიმოხილვითი ვიდეოების ციკლს და წარმოგიდგენთ შემდეგ ვიდეოს. ჩვენი სპონსორია Tortugaji, საქართველოში ყველაზე დიდი სამაგიდო თამაშების online მაღაზია. შეგიძლიათ ეწვიოთ, გამოიყენოთ ამ ვიდეოს description-ში არსებული ლინკი, გადახვიდეთ ჩვენი ლინკინა და თუ ამას გააკეთებთ, თქვენ მიიღებთ ფასდაკლებას Tortugaji-ზე აღმოჩენილ თამაშებზე. დღეს ჩვენ წარმოგიდგენთ Dracula's რიცხვას. Dracula's რიცხვა არის დედუქციას დაფუძნებული თამაში, რომლის თემატიკა თავისთავად არის Dracula-სთან დაკავშირებული. პოპ კულტურა. 2-დან 5 თამაშამდე შეუძლია თამაშის თამაში. 2-დან 3 საათამდე გრძელდება თამაშის ხანგრძლივობა და 14 პლუსი არის ასაკი ამ თამაშისა. თამაშის ხუთში თქვენ შეხვდებით ნუ თავისთავად დიდ და ვრცელ ბორდს ევროპის რუკისას, თამაში წესებს და თამაშის წესების რეფერენსებს, ასე ვთქვათ, რომელიც ჭირდებათ უკვე თამაშის განმავლობაში, რომ გადაამოწმოთ სწორად მოძრაობ და სწორად თამაშობ თუ არა. თამაში ყავს Dracula და მასზე მონადირე 4 ცნობილი პერსონაჟი Bram Stoker-ის ფილმისა, წიგნისა და ფილმებისა პრინციპში. მოთამაშეები გადაადგენდებიან ევროპის მასშტაბით, ისინი გადაადგენდებიან სამი სხვადასხვა გზით, წითელი გზები არის ჩვეულებრივი გზები, რომელთაც მათ შეუძლიათ მოძრაონ. ასე ვთქვათ, ცხენით და დაანჩენი ორი არის მატარების რესები, თეთრი და ყვითელი მატარების რესები, რომელთაც შესაბამისად მათ შეუძლიათ მგზავრობა მხოლოდ მაშინ, თუ ისინი აიღებენ მატარების ბილეთს. მოთამაშე იყოფა დღის და ღამის ფაზებად, ხედავთ ზევით. მის არის ტრეკერი, ასე ვთქვათ, კვირის განმავლობაში, ორშაბათი დღე, ორშაბათი ღამე, სამშაბათი და ასე შემდეგ. კვირის ბოლოს, კვირა საღამოს შემდეგ კვირაზე დაიწყება აი ამ ლუციფერის ტოკენებიდან ერთი დაემატება და როცა 3 ლუციფერი ძალიან სახე შეივსება მოკლედ ლუციფერის, Dracula-ს სიამაყე ჩაირთვება და ამითი ის ანუ ყოველ სვაზე შეიძლება თავის მოგების მარკერზე ერთი კული წაიწიოს წინ. რაც იმას ნიშნავს, რომ ძალიან მარტივად ადვილად მოიგებს სულ მალე. იმით კიდე გამომდინარე, რომ Dracula იგებს მაშინ, როცა მისი გავლენის ევროპაში მისი გავლენის მარკერი აღწევს 13-ს. ხოლო მოთამაშეები, ანუ მონადირეები იგებენ მაშინ, როცა ისინი დაამარცხებენ Dracula-ს. ყველა მოთამაშეს აქვს თავისი mini board-ი, სადაც აწერია სახელი, რიგითობა თამაშისა, სიცოცხლე, რამდენი event ბარათი და რამდენი item ბარათი შეუძლია ჰქონდეთ მოთამაშეებს და მათი ძალები. როგორც ხედავთ, Dracula-ს აქვს 15 სიცოცხლე, როცა მოთამაშეები დაამარცხებენ მას, პრინციპში მთავრდება თამაში Dracula-სთვის. ხოლო როცა Dracula დაამარცხებს ხოლმე ბრძოლაში მოთამაშეებს, ისინი უბრალოდ საავადმყოფოში მიდიან, დაიხილებიან და ისევ გამოვლენ თამაში. ანუ Dracula იგებს მხოლოდ იმის შემთხვევაში, თუ 13-ზე ავიდა მისი ტრეკერი, ხოლო მოთამაშეები იგებენ, თუ ისინი დაამარცხებენ Dracula-ს. Dracula ყოველთვის ზის აი ბორდის აქეთა მხარეს, მარჯვენა მხარეს. იქიდან გამომდინარე, რომ ის მას უნდა ქონდეს პირდაპირ წვდომა თავის ტრეკერზე. მოთამაშეები დღის განმავლობაში გადაადგილება შეუძლიათ, ღამის განმავლობაში არ შეუძლიათ და ზოგადად შეუძლიათ გააკეთოს შემდეგი მოქმედებები. ეს არის გადაადგილება, მადარბის ბილეთის დარეზერვება, დასვენება და დახილვა შესაბამისად ერთით, ძებნის გამოძიების ჩატარება, თავის სპეციალიზალების გამოყენება, რომლებიც აქ არის მითითებული, supply-ის და მომარაგების გაკეთება, რაც გულისხმობს იმას, რომ თუ ისინი დიდ ქალაქში მოხვდნენ, შეუძლიათ ერთი item card-ი და ერთი event card-ი აიღონ, ხოლო თუ ისინი მოხვდებიან, თუ ამას გაკეთებენ ღამე, ხოლო უნდა აიღონ event key-ის ბარათებიდან, ბარათები დათიდან ქვემოთ, ხოლო თუ დღე გააკეთებენ ზემოთ და თუ ისინი გააკეთებენ მომარაგებად პატარა ქალაქებში, ესე პატარა ქალაქებში, მაშინ ისინი აიღებენ ხოლოდ event card-ებს. და კიდე შეუძლიათ trade-ი, რაც ნიშნავს იმას, რომ ერთ-ერთი ქალაქში უნდა იყოს მონადირეები, რომ შეძლონ ერთი event card-ის ან ერთი მატარების ბილეთის გაცვლა. Dracula მოძრაობს მხოლოდ წითელი გზებით, ის დაატარებაში მოძრაობს და მხოლოდ მოძრაობს ღამის ფაზის ბოლოს. ანუ ჯერ მონადირეები მოგაკეთებენ თავის ტენქშენებს დღე, შემდეგ ბინდდება, მერე ღამე აკეთებენ მოთამაშეები თავიანთ ქმედებას და შემდეგ აკეთებს
დრაკულა მოძრაობას და ის აუცილებლად უნდა გადავიდეს ქალაქიდან ქალაქში, იქიდან გამომდინარე, რომ ის ვერ გაჩერდება, ნუ უბრალოდ თამაშის მექანიკიდან გამომდინარეც კი. დრაკულა, როცა გადაადგილდება, თავიდან მოთამაშეები აირჩევენ თავიანთ საწყის წესს, ლოკაციებს, შემდეგ დრაკულა აირჩევს თავის საწყის ლოკაციას და ამას აკეთებს შესაბამისი ქალაქის ბარათის თამაშით, მაგალითად ჟენევას, ჟენევაში თუ უნდა თამაშის დაწყება, აი ამ ჟენევას ბარათს დაადებს პირველ ტრეკლისტის პირველ ნაწილზე. შემდეგ როცა გადაადგილდება, თუ დაუშვათ ის უკვე ის იყო ბორდო, ჟენევა გაიწევს წინ, ბორდოს დაიდება და ასე შემდეგ. ესე გავა ბოლომდე და რაც თავარია, დრაკულა ყველა ქალაქში ტოვებს თავის რაღაც ერთ მზაკრობას, თავის დამხმარეებს, დამქაშებს, მგლებს, საბოტიორებს, ვამპირებს და ასე შემდეგ. რომლებიც თუ მოთამაშეები იქ ქალაქში მოხვდებიან, დრაკულა შეუძლია თავს დაასხას, შეუძლია არ გამოავლინოს და მოთამაშეებმა უნდა ჩაატარონ კვლევა და შესაბამისად მოიძიონ. ეს ამ გამოავლინონ, ასე ვთქვათ, ეს დრაკულას ზრახვები და ასე შემდეგ. როცა დრაკულას ჩადებული ეს მზაკროვები გავა სულ ბოლო ტრეკზე და გადავა იქეთ, მომწიფდება, ასე ვთქვათ, და ამით ის იღებს თავის ქულებს. ძირითადად ეს არის მექანიკა, როცა დრაკულა აღმოჩნდება, როცა მონადირი აღმოჩნდება დრაკულას ლოკაციაზე, ან დრაკულა შევალო მონადირის ლოკაციაზე, მოხდება ბრძოლა და ბრძოლა ხდება დრაკულას პარათებით, რომლებიც განთავსებულია აი აქ, და მონადირის პარათებით, რომლებიც განთავსებულია აი აქ. ასე მონადირე შეუძლია გამოიყენოს ნივთები, რომელიც განთავსებულია აი ამ დასტაში და რომელსაც ის იღებს supplies დროს. ეს არის სულ დრაკულას Fury of Dracula-ს მეოთხე გამოშვების მიმოხილვა, ცელი მიმოხილვისთვის იყიდეთ ჩვენი უფრო ცელი ვიდეო. გამოიწერეთ ჩვენი არხი, გამოვყევით, დაგვალაიქეთ, შეიარეთ ტორტუგაჯიზე და ითამაშეთ მეტი ბორდ გეიმები.